მაო ძედუნმა თავისი განკარგულებით ესე გამოსცა ესეთი განკარგულება, რომ უნდა მოეკლათ, გაენადგურებინათ ყველა ბეღურა ქვეყანაში. ეხლა ბეღურა, ვიცით ხო, ნუ ესეთი პატარა ჩიტია, რომელიც ფრინველი, რომელიც თურმე აი ამ ეპიზოდს რომ ამზადებდი, აი ეს გაირკვა ეს ამბები, დიდხანს ვერ დაფრინავს, არ არის ძლიერი ფრინველი, რომ აი ესე იგი რაღაცა იფრინოს საათობით. მაქსიმუმ ჰაერში ბეღურა შეიძლება იყოს 15 წუთის განმავლობაში. შემდეგ უნდა დაჯდეს, დაისვენოს და გააგრძელოს ფრენა. ამიტომ რა მოიფიქრეს, რომ იმათ, ვისაც ქონდათ იარაღი, პირდაპირ ესროდნენ ბეღურებს და ესე კლავდნენ, სხვებს, ვისაც არ ქონდათ იარაღი, მოიფიქრეს ესეთი რამ. ყვიროდნენ, შეშინებული ბეღურები ვერ ჯდებოდნენ ტოტებზე, არ გრძელებდნენ ფრენას, რაღაცა მომენტში, ეხა არ ხუმრობ, მეგობრებო, არ ხუმრობ, აი ამბავი ასე ესეთი რეალური. შეშინებული ბეღურები, იმიტომ რომ ქვემოთ იდგნენ ადამიანები და ყვიროდნენ, ვერ ჯდებოდნენ ტოტზე და ვარდებოდნენ, იმიტომ რომ უსკდებოდათ გული. მერე ეს ადამიანები, არ ვიცი, იღებდნენ ამ ბეღურებს და სხვა შორის ჭამდნენ.